ერთი თვის წინ პრეზიდენტი კახეთის სოფელ ქვემო ქედში იმყოფებოდა. მან წყლის სისტემების რეაბილიტაციის დაწყება ოფიციალურად გამოაცხადა და სარეაბილიტაციო სამუშაოებშიც მიიღო მონაწილეობა. სააკაშვილმა სიმბოლურად პირველი მილი თვითონ შეადუღა და სოფლის მოსახლეობას ყოველდღიურ 12 საათიან წყალმომარაგებას დაპირდა. როგორც ქედის მოსახლეობამ გითხრა, პროექტით მხოლოდ სოფლის ცენტრალური უბნის წყალმომარაგებაა გათვალისწინებული. თუმცა წყალი, რომელიც სოფლის ცენტრალურ ქუჩას მიეწოდება, სასმელად არ გამოდგება, რადგან ღრიე და ჟანდიანია. მოსახლეობა სასმელ წყალს ისევ ყიდულობს, ქვემო ქედში 40 ლიტრი წყალი ერთი ლარიღირს. სასმელი წყლის ერთადერთი წყარო საბურიშვილების ოჯახისთვის ხშირად მხოლოდ წვიმის წყალია. მათონკაში წყალი უკვე 20 წელია არ მოდის. უახლოესი საუბნოო კანიკი, სადაც წყალი კვირაში მხოლოდ ერთხელ მოდის, მათი სახლიდან 400 მეტრითაა დაშორებული. საბურიშვილების მსგავსად ქედში ათასობით ოჯახი ამდრომდე უწყლოდაა დარჩენილი. თუ წვიმა მოვა, აი სისტემა ჩანაქ, მაშინ გვეშველება წყალზე და დანარჩენი არაფერი. ან ცისტერნა ჩამოივლის და იქიდან ყედულობთ წყალს. კრანი ჩვენ არ აღვალთ, წყლის სისტემა ორღობეში არ გაკეთდა. ცენტრზე აკეთებენ, იქაც არის ხანდახან ყოველთვის, არა, მაგრამ ჩვენ იქიდან წყალს ვერ ამოვიტანთ. ველოდებით აი წვიმის წყალს. პრეზიდენტ მონახულო წყალი მოვიდა, ქლორიანი წყალი. იმითი სახანძროთი ჩამოიტანეს, ქლორიანი წყალი ჩაასხეს სისტემაში, გამოუშვეს იმ დღეს. იმ დღეს იყო ის ქლორიანი წყალი, თუმცა იმის მერე ჩვენ ქლორიანი კი არა, საქონლის ვეღარ აღსვამს იმ წყალს, ისეთ წყალი არის. ქვემო ქედში წყალმომარაგების სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოები 12 ივნის დაიწყო. ახალი მაგისტრალის გაყვანამ და გზებზე საუბნოო კანების დაყენებამ სოფელში წყლის პრობლემა ვერ მოხსნა. სოფლის ცენტრალური უბნის ნაწილს წყალი უკვე მიეწოდება, თუმცა მოსახლეობას ყოველდღიურად სასმელი წყლის ყიდვა მაინც უწევს. როგორც თვითონ ამბობენ, წყალს ჟანგი და ჭიები მოყვება და სასმელად არ გამოდგება. ჟანგი არის მოჭის პირველი და წყალი, მერე ველოდებით რომ დაისმიდოს. ისევე ტრაქტორი დადის და უკიდულოს წყალს. წყლის მოშლას რა აზრია, კარაფელი? წყლის პრობლემა სოფელში 80-იანი და 100-იანი ტრუბით არ მოიხსნება. 7 კილომეტრი სოფელია სიგრძე. 7 კილომეტრი სოფელში ორი კრანი მოიხსნას და დაიცალა ტრუბა. სოფოსი წყლის სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოებზე პასუხისმგებელთვის ჩვენი მონდომების მიუხედავად ვერ მივაკვლიეთ. ქვემო ქედის ტერიტორიულ ორგანოში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს არავინ დახვდა. ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული ღვთისოთეთრაული არჩვენ სატელეფონო ზარებს პასუხობდა. ექს რომელმაც ქედი და მის მიმდებარე სხვა სოფლების ყოველდღიური წყალმომარაგება უნდა უზრუნველყოს 2010-2012 წლების ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციის პროგრამის ნაწილია და მისი საერთო ღირებულება 480 000 ლარია.